მოგესალმებით. დღევანდელი გაკვეთილის თემაა იდეალური აირი, ასევე ვისაუბრებთ მოლეკულარულ კინეტიკურ თეორიაზე. ცოტა რთულად ჟღერს, მაგრამ ჩვენ ვეცდებით მარტივი სახით წარმოგიდგინოთ ეს თეორია. უფრო კონკრეტულად, ჩვენ ვისაუბრებთ თუ რა არის იდეალური აირი. როგორ აღიწერება ცვლილებები იდეალურ აირში? რატო ამ მნიშვნელოვანი მოლეკულარულ კინეტიკური თეორიის გააზრება? გავიგებთ ტემპერატურის აზრს უფრო კარგად. ასევე განვიხილავთ როგორც ყოველთვის რეალურ სიტუაციებს, სადაც ჩვენ ცოდნას განვიმტკიცებთ და გამოვიყენებთ. რას წოდება იდეალური აირი? მოდი გავიხსენოთ, რომ ნებისმიერი ფიზიკური მოვლენა არის იმდენად რთული, რომ ჩვენ პრაქტიკულად ყოველთვის გვიწევს მისი გამარტივებული ვარიანტის განხილვა, რასაც ქვია კიდევაც მოდელი. ასე რომ, იდეალური აირი არის ნებისმიერი აირის, რეალური აირის მოდელი, ანუ გამარტივება. რაში მდგომარეობს ეს გამარტივება? რეალურად ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერი ნივთიერების შემადგენელი ნაწილი არის მოლეკულა ან ატომები, ხო? შესაბამისად, ამ ატომებს და მოლეკულებს შორის გარკვეული ძალები არსებობს. მაგრამ, რადგან ჩვენ აირს განვიხილავთ, რა თქმა უნდა, აირში მანძილები ამ მოლეკულებს და ატომს შორის არის შედარებით დიდი სითხესთან და მყარ ნივთიერებასთან მიმართებაში. ამიტომ, როდესაც მათ შორის მანძილი არის დიდი, მათ ზომასთან შედარებით ჩვენ ვუგულყველყოფთ ყველანაირ ძალას მათ შორის. გამარტივებაა, ხო? თუმცა კარგად მუშაობს, იმიტომ რომ ახლოს არის სინამდვილესთან. ასევე ჩვენ ვთვლით, რომ მოლეკულები და ატომები არიან ელასტიური რეზინის ბურთებივით, ანუ დაჯახებები არის ელასტიური. შეგახსენებთ, ვისაც არ გვახსოვს, რომ ელასტიური დაჯახება გულისხმობს იმას, რომ ჯამური კინეტიკური ენერგიაც ინახება დაჯახების შედეგად. შესაბამისად, ეკრანზე თქვენ ხედავთ რეალურ სიტუაციას, როდესაც ეგრეთ წოდებული ცხელი ჰაერით გაბერილი, ასე ვთქვათ, ბალონი ატის ზევით, ჰაერნაოსნობის ვარიანტი, ხოლო მარცხენა მხარეს არის მოცემული სურათი ამისი გამარტივებული მოდელი, რა ხდება შიგნით. მოდით, ცოტა უფრო დეტალურად ჩავიხედოთ და სადოთ ავღწეროთ, რა ხდება იდეალურ აირში. ესე იგი, პირველ რიგში, გავიხსენოთ, რომ თქვა, თუ ჩვენ მოძრაობას ავღწერდით ისეთი სიდიდეებით, როგორიცაა სიჩქარე, მანძილი, აჩქარება, დრო, აქ უკვე, როდესაც ჩვენ აირებზე ვსაუბრობთ, ჩვენ მოგვიწევს სხვა სიდიდეების შეტანა. კონკრეტულად კი ისეთი სიდიდეების, როგორიც არის წნევა, ჩვენ ვიცით უკვე რა არის წნევა, მოცულობა, ვიცით ხომ რა არის მოცულობა და ტემპერატურა. აქვე დავძენ, რომ ეს ტემპერატურა, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ტემპერატურა სხვადასხვა სკალებით ზომავენ, აი აქ ყოველთვის იგულისხმება ტემპერატურა კელვინებში. და ეს მნიშვნელოვანია გარკვეულწილად ვეცდებით შემდეგ ამის ახსნას. მაგრამ მოდი ნახოთ ახლა რა კავშირია აი ამ აირის მახასიათებელ სიდიდეებს შორის და როგორ შეგვიძლია ეს დავინახოთ. ამისათვის გამოვიყენოთ ჩვენი ინტერაქტიული ანიმაცია. მოდით პირველ რიგში ვნახოთ, თუ რა ხდება აირში. შეუშვათ ეს მოლეკულები, ხო, ან ატომები. როგორც ხედავთ, გარკვეული მათი რაოდენობა არის უკვე აი ამ მონაკვეთში და ისინი იწყებენ, როგორც ჩვენ ვთქვით, იდეალურ აირში უწესრიგო შეჯახებებს, ასევე ეჯახებიან კედლებს და ასე შემდეგ. პირველი, რაც ჩვენ მოდელზე მინდა რომ გაითვალისწინოთ, მოდი დავფიქრდეთ, რა წარმოქმნის წნევას. ხო, წნევა ჩვენ ვიცით, რომ არის ძალა შეფარდებული ფართობთან, მაგრამ ეს ძალა საიდან მოდის? თუ დააკვირდებით ამ მოძრაობას, ხედავთ, რომ ეს მოლეკულები ეჯახება კედელს და ზუსტად აი ამ შეჯახებების უწესრიგო, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობის შეჯახება ყოველწამიერად გვაძლევს ჩვენ გარკვეულ საშუალო ძალას ფართობის ერთეულზე და ასე წარმოიქმნება წნევა. აი ეს მარტივი ვიზუალიზაციაც კი გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ დავფიქრდეთ, რაზე შეიძლება იყოს წნევა დამოკიდებული. დააკვირდით აი აგერა წნევის საზომი. პირველ რიგში, თუ მე გავაცხელე ეს იდეალური აირი, დააკვირდით რა ხდება, წნევა გაიზარდა, ხო? ხოლო დააკვირდით, რა მოუვიდა აი ამ ბურთულების მოძრაობის სიჩქარეს.
თუ კარგად დააკვირდებით, ხედავთ, რომ ისინი სწრაფად ამოძრავდნენ უფრო, ხო? სწრაფად მოძრავი ბურთულა მეტად დაეჯახება კედელს და ფიზიკურ ტერმინოლოგიას თუ გამოიყენებთ, მეტი იმპულსით შეეჯახება, ხო? შეჯახების დრო იგივე იქნება, შესაბამისად თითოეული დაჯახების ძალაც გაიზრდება. ამრიგად წნევაც იზრდება, ხო? რა მოხდება თუ ჩვენ შევამცირებთ მოცულობას? როგორ ფიქრობთ? შეხედეთ, გაიზარდა წნევა, ხო? არცაა გასაკვირი, იმიტომ რომ ეხლა მოცულობის ერთეულზე მეტი მოლეკულა მოდის და ფართობის ერთეულს უფრო მეტი ეჯახება, ხო? ანუ ამ ექსპერიმენტების ჩატარება მარტივია რეალობაში, რომ ჩვენ შევცვალოთ მოცულობა, არ ჭირდება ამა სპეციფიური რთული დანადგარები, გავზარდოთ ტემპერატურა, ანუ მივაწოდოთ სითბო და ეს ექსპერიმენტები საკმაოდ ადრე იყო ჩატარებული, რის შედეგადაც ექსპერიმენტალურად, იტყვიან ხოლმე ემპირიულად დადგინდა. ემპირიულად ნიშნავს, რომ ჩვენ ხედავთ, რომ ასეა, მაგრამ ახსნა თუ რატოა ასე, ამას ვერ ხსნით, ხო? ემპირიულად დადგინდა, რომ თუ ჩვენ მაგალითად მოცულობას არ ცვლით და გავზარდეთ ტემპერატურა, მაშინ წნევა იზრდება. ასევე დადგინდა, რომ თუ ჩვენ დავაფიქსირეთ ტემპერატურა და შევამცირეთ მოცულობა, მაშინ ასევე იზრდება წნევა. ახლა მოდით, აი ეს ჩვენი დაკვირვებები, რაც აქ განვახორციელეთ, ჩამოვწეროთ და ემპირიულიდან გადავიდეთ უკვე ასე ვთქვათ, იმის ახსნაზე, თუ რატო ხდება ეს ასე. მოდით განვიხილოთ ახლა ეს ყველაფერი მათემატიკურად, თუ რა კავშირია წნევას, მოცულობას, ტემპერატურას, მოლეკულების რაოდენობასთან, ერთმანეთთან რა კავშირი აქვთ მათ. ჩვენ ნახეთ, რომ წნევა დამოკიდებული იყო როგორც ტემპერატურაზე, ანუ ტემპერატურის ზრდით წნევა იზრდებოდა და ჩვენ მარტივად ახსენით, რომ ესე იგი სიჩქარე იზრდება ტემპერატურასთან ერთად, აქ ვიზუალურად დავინახეთ. აი რატო იზრდება, ამაზე ვისაუბრებთ შემდეგ უფრო დეტალურად. და ასევე თუ როდესაც ჩვენ გავზარდეთ აი მოცულობაში არსებული მოლეკულების რაოდენობა, შეგიძლიათ ეკრანზე ციხილოთ, მაშინაც გაიზარდა წნევა. ასევე მოცულობასთან დაკავშირებით, ხო? კარგი იქნება თუ გაიხსენებთ როგორ ბერავთ მაგალითად რეზინის ბუშტს. ანუ არ ვაცხელებთ მას, ჩვენ პირდაპირ უშვებთ მასში ჰაერს, ბერავთ ჰაერს. ანუ მოცულობაც დამოკიდებულია როგორც რაოდენობაზე მოლეკულების, ასევე ტემპერატურაზე. ტემპერატურაზე დამოკიდებულება ნახეთ, ჩვენ აქ ტემპერატურის მომატებასთან ერთად, რა თქმა უნდა, ყველა ნივთიერება ფართოვდება და მათ შორის აირიც ფართოვდება. ანუ ეს ემპირიულადაც ჩანს, მარტივი დაკვირვებებით და გაზომვებითაც დასტურდება და ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ეგრეთ წოდებული იდეალური აირის განტოლება, რომელსაც აქ გამოყვანის გარეშე მოგახსენებთ, რა თქმა უნდა ეს არ არის გამოყვანა, მაგრამ გარკვეულ წარმოდგენას გვიქმნის თუ რატოა ასე. ესე იგი, ასე ჩაიწერება ხოლმე N-ი, R-ი, სადაც R-ს ქვია იდეალური აირის კონსტანტა, რიცხვია და განზომილებაც შეგვიძლია, ამის განზომილებაზე ვიმსჯელოთ. ესე იგი, წნევა, მოცულობა, აი ეს N-ი დაკავშირებულია მოლეკულების რაოდენობასთან, მაგრამ აი ამ განტოლებაში ნიშნავს მოლების რაოდენობას. მოლები, ვისაც დაგვავიწყდა რა არის და ასეთი უმეტესობა იქნება, არის რაოდენობა, რეალური რაოდენობა მოლეკულების, რომელიც წარმოგიდგენიათ რამხელა რიცხვი იქნება, შეფარდებული ეგრეთ წოდებული ავოგადროს რიცხვთან. და ეს ავოგადროს რიცხვი არის ასევე ძალიან დიდი რიცხვი. შედეგად ვიღებთ რაღაც შედარებით ნორმალურ რიცხვებს, ხოლმე 1 მოლი, 2, 3 და აი ეს მოლების რაოდენობა, აი ესეთი, ანუ პროპორციული არის მოლეკულების რაოდენობის. ტემპერატურა კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ აუცილებლად უნდა იყოს მოცემული, ასე ვთქვათ, კელვინებში. რატო უნდა იყოს ტემპერატურა მოცემული კელვინებში?
მოდი გავაანალიზოთ ჯერ, აი რატო იქნებოდა არასწორი, რომ ეს ტემპერატურა დავწეროთ მაგალითად გრადუს ცელსიუსში, რასაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ვიყენებთ. მაშინ წარმოიდგინეთ რა მოხდებოდა. თქვათ ჩვენ დავაფიქსირეთ წნევა, ანუ არიცვლება და ამ განტოლებიდან გამომდინარე მოცულობა გამოდის პროპორციული ტემპერატურის. ტემპერატურის პროპორციული და ესე იგი თუ ტემპერატურა გავზარდე, თქვათ 1 გრადუსი ცელსიუსი, ხო, იყო მაგალითად 1 გრადუსი ცელსიუსი და დაემატა კიდევ 1 და გახდა 2 გრადუსი ცელსიუსი, მაშინ გამოვარო მოცულობა ორჯერ უნდა გაიზარდოს, ხო? ხა 1 გრადუსი ცელსიუსი ცვლილება მოცულობას ორჯერ არ ზრდის რეალურად, ხო? ანუ ეს აერო ბუშტი ტემპერატურა ჰაერს 1 გრადუსით რომ მოიმატოს, ცხადია რომ ორჯერ არ გაიზრდება მოცულობაში. ანუ ეს უბრალოდ დაკვირვება, რატო არაა ეს ზორი. მაგრამ აქ საინტერესო ანალოგიის გაკეთება შეიძლება. თავის დროზე, როდესაც საერთოდ შემოვიდა ეს კელვინის სკალა, გაკეთდა, ანუ აი ესეთი დაკვირვება. კონკრეტულად კი, ჩვენ თუ გრაფიკულად ავსახავთ მოცულობის დამოკიდებულებას ტემპერატურაზე, როგორა მოცულობა დამოკიდებული ტემპერატურაზე და ეს ტემპერატურა იყოს ცელსიუსებში, რასაც ვიყენებთ. თქვათ, ჩვენ არ გვაქვს წარმოდგენა ტემპერატურის აბსოლუტურ სკალაზე, ხო? მაშინ ჩვენ ვიცით, რომ მოცულობა არის პროპორციული, ესე იგი ტემპერატურის და რაოდენობის, ხო, მოლეკულების. შესაბამისად, ჩვენ აქ შეგვიძლია მარტივი, ასე ვთქვათ, გრაფიკი ავაგოთ, რომ როდესაც ტემპერატურა იყო T1, მას შეესაბამებოდა გარკვეული მოცულობა V1 და რადგან ეს პროპორციულია, რა თქმა უნდა, რაღაც სხვა ტემპერატურაზე T2-ზე იქნებოდა გარკვეული ასეთი სხვა მოცულობა მეტი V2, ხო? ხა უყურეთ. საინტერესო ისაა, რომ მოცულობა თავისთავად ცხადია, რომ არ შეიძლება იყოს უარყოფითი. ეხა ამ გრაფიკს ჩვენ თუ გავაგრძელებთ, ზევით კი ბატონო ადის, მაგრამ ქვევითაც თუ გამოვაგრძელებთ, აი აქ სადღაც გადაკვეთავს ამას, ხო? ანუ რაღაცა ტემპერატურაზე მოცულობა ხდება თუ ასეთი ურთიერთ კავშირი, ასე ვთქვათ, შენარჩუნებულია, მაშინ მოცულობა ხდება 0, ხო? ანუ უარყოფითი ვერ გახდება. აი ეს ტემპერატურა, აი ესეთი მარტივი მეთოდით არის დაახლოებით -273 გრადუსი ცელსიუსი. ისე იგი, რა უნდა დავასკვნათ? შესაძლებელია ამაზე დაბალი ტემპერატურის მიღწევა? როგორც ხედავთ, ამაზე დაბალი ტემპერატურის მიღწევა პრინციპულად შეუძლებელი იქნება და ასეც წამოვიდა ტემპერატურის აბსოლუტური სკალა. ახლა კი განვიხილოთ რეალური ამოცანა. ალბათ უმეტესობას გაგუშვია ასეთი ქაღალდის საჰაერო ბურთი, რასაც ეკრანზე ხედავთ, რომელიც გარკვეული დრო ხელში რო ვაკავებთ ამას და ეს ბუშტი გაიბერება, რაღაცა დრო ჭირდება დააკვირდით, შემდეგ მიფრინავს ზევით, ხო? მოდი ვცადოთ იმისი ახსნა, თუ რა ხდება ამ დროს. ისე იგი, ამ მომენტში მარტივ დიაგრამას გავაკეთებ. ამ მომენტში იყო რაღაც საწყისი მოცულობა. რა თქმა უნდა, როგორც ბუშტის შიგნით, ასევე ბუშტის გარეთ იყო რაღაც წნევა და ჩვენ შევცვალეთ ტემპერატურა, ხო? ტემპერატურა, რადგან აქ პატარა, ასე ვთქვათ, ალია დამაგრებული ტემპერატურა, ცხელდება შიგნით აერი. ხა საქმე რაშია? მოდით აქ ერთი შეხედვით შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ სამივე ცვლადი იცვლება. მაგრამ დავფიქრდეთ, ეს ღიაა, ხო? ჩვენი საჰაერო ბუშტი. რადგან ღიაა, ეს ნიშნავს, რომ შიგნით და გარეთ წნევები იქნება ერთნაირი. მაშინ თუ წნევა ფიქსირებული გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ, რომ მოცულობა პროპორციულია ტემპერატურისა, რა? და ეხა წარმოვიდგინოთ და ვცადოთ იმის ახსნა, თუ რატო მიდის ასეთი ბურთი ზევით. ესე იგი, თუ მოცულობა გაიზარდა, მაგალითად ტემპერატურა გავზარდეთ ორჯერ, ხო, აბსოლუტური ტემპერატურა გავზარდეთ ორჯერ, მაგალითად იყო 0 გრადუს ცელსიუსზე და აბსოლუტურის გაზდა ორჯერ ნიშნავს, რომ უნდა გაიზარდოს დაახლოებით 273 გრადუსი ცელსიუსით, ხო? ანუ ალის ტემპერატურაც დაახლოებით ასეთია. შეგვიძლია დავუშვათ, რომ ჰაერის
ტემპერატურა შიგნით დაახლოებით ასე გაიზარდა. შეიძლება ნაკლებად, მაგრამ პრინციპის გასაგებად ასე ჩავთვალოთ. შესაბამისად, მაშინ მოცულობაც ორჯერ უნდა გაიზარდოს, ხო? მაგრამ მოცულობა რო ორჯერ გაიზარდა, ეს მოხდა იმის ხარჯზე, რომ შიგნით თვითონ აი ეს ნაწილაკების რაოდენობა დარჩა იგივე, ხო? აქედან გამომდინარე, გამოდის რომ მოცულობა გაიზარდა ორჯერ, ორჯერ მეტი მოცულობა გამოდის HR-ში, გარე HR-ში მოქცეული და ეს ამომგდები ძალა ზუსტადაც რაც იწევს აი ამ ბურთისევით მოძრაობას, ეს ამომგდები ძალაც ცხადია გაიზრდება. ამომგდები ძალა მანამდეც იყო F ამომგდები ამ ბურთზე მოქმედი, მაგრამ ეს ამომგდები ძალა წონას წორდებოდა თავად ბურთის მასით, ხო? მასა გამრავლებული ჟიზე, გრავიტაციული მიზიდულობით. ახლა ჩვენ ამომგდები ძალა გავზარდეთ, მაგრამ მასა იგივე დარჩა, შესაბამისად გაჩნდა ეს ძალა, რომელსაც უკვე ბურთი მიყავს ზევით და მე შეგახსენებთ იგივე არქიმედეს ძალას, რასაც ეძახიან, ძალიან მარტივად შეგვიძლია აქ ვოღონდ აირის მოცულობა იქნება, დაუკავშიროთ წინარე ცოდნას, გამრავლებული ჟიზე და გამრავლებული აი ამ მოცულობის ცვლილებაზე. თუ ორჯერ გაიზარდა, მოცულობის ცვლილება იქნება იგივე, რაც საწყისი მოცულობა. აქ უკვე თქვენი რეალური, ასე ვთქვათ, ქაღალდის ბურთის მოცულობა რო ჩასვათ, ჩვენ უკვე რეალურ ძალასაც მივიღებთ. ახლა კი შევაჯამოთ, თუ რა გავიარეთ დღეს. ჩვენ შევისწავლეთ, რომ იდეალურ აირში მოლეკულებს შორის მანძილი გაცილებით მეტია მათ ზომაზე, ხოლო შეჯახება მათ შორის არის ელასტიური. ანუ ასეთ მოდელს წარმოვიდგენთ. ასეთი მოდელის დახმარებით ჩვენ შევძელით მარტივი კანონზომიერებების ახსნა. ასევე განვიხილეთ, თუ რა პარამეტრებით ავხსნათ ცვლილებებს იდეალურ აირში, ეს არის წნევა, მოცულობა, ტემპერატურა. ასევე ვისაუბრეთ, რომ მოლეკულარული კინეტიკური თეორია არის მარტივი გამარტივებული მოდელი რეალობის, რომელიც აი ამ უმარტივესი მოდელით მაინც გვაძლევს საშუალებას, რომ გავიაზროთ, რატოა ასეთი დამოკიდებულება იდეალური აირის ახსაწერ სიდიდეებს შორის და გამოვიყენეთ ჩვენი ცოდნა რეალური სიტუაციის ჰაერის ცხელი ჰაერით სავსე ბუშტის ზევით ასვლის ასახსნელად. დღეისათვის სულ ეს იყო, დროებით მომავალ შეხვედრამდე.